კურსების პირადი შემადგენლობა საზეიმო ცერემონიისთვის დაწყებულია. სკოლის სერჟანტი, უფროსი სერჟანტი ჯავახიშვილი. გამარჯობა ბატონებო. გაუმარჯოს! მნიშვნელოვანი დღე არის იმით, რომ თქვენ ცერემონიალს გახსნილად ვაცხადებთ. და ერთად დაგვეცვას მშვიდობა. ეს იქნება წელი, როდესაც ჩვენ დავიწყებთ. მემსახურების დაგარდულოთ. მემსახურეები საქართველოს. სერჟანტებო! ჩვენ დიდ ოჯახს შეემატა სერჟანტთა ძალიან ძლიერი კორპუსი და მე მინდა გითხრათ, რომ ხერხემალი ჩვენს შეიარაღებულ ძალებში სწორედ თქვენ ხართ. თქვენზეა დამოკიდებული ის, თუ რამდენად მომზადებული იქნება ჩვენი სამხედრო შეიარაღებული ძალები იმ გამოწვევებისთვის, რაც ჩვენს ქვეყანას წინა აქვს. მე სიამაყით მინდა გადაგიხადოთ დიდი მადლობა, რომ წარმატებულად ისწავლეთ, წარმატებულად გაიარეთ ეს კურსი და დღეს უკვე ბევრად უფრო დაცული, ბევრად უფრო უზრუნველყოფილია თქვენი სახით, თქვენი შემატების სახით ჩვენი სამხედრო შეიარაღებული ძალები. მე მინდა ასევე მოგილოცოთ დამდეგი შობა ახალი წელი. 2013 წელი ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმების დაწყების წელი იქნება სამხედრო შეიარაღებულ ძალებში, თავდაცვის სამინისტროში. ეს იქნება წელი, როდესაც ჩვენ დავიწყებთ გრძელვადიანი განვითარების გეგმის განხორციელებას სამხედრო შეიარაღებულ ძალებში იმ დიდი წლების მანძილზე დაგროვილი გამოცდილების გაზიარების წელი იქნება ჩვენი გმირების, ჩვენი ვაჟკაცების ავღანეთიდან დაბრუნებული ჩვენი მეომრებისგან მათ მიერ მიღებული გამოცდილების დანერგვის და გაზიარების წელი და ასევე 2013 წლიდან დაიწყება რეალური ზრუნვა ჩვენ სამხედრო შეიარაღებული ძალების წარმომადგენლებზე, თქვენზე, თქვენი ოჯახის წევრებზე, რომ თქვენ იცოდეთ, რომ ზურგს გიმაგრებთ სახელმწიფო, თქვენ ოჯახებზე ზრუნავს სახელმწიფო და თქვენ შეგეძლებათ გულდამშვიდებულებს გააგრძელოთ სამშობლოს ღირსეული სამსახური. მე ვამაყობ თქვენით, იმიტომ რომ თქვენ ხართ ისტორიული პიროვნებები, სრული გადაჭარბების გარეშე ვამბობ, იმიტომ რომ თქვენ საფუძველს უყრით შეიარაღებული ძალების სერჟანტთა კორპუსს. ჩვენი დევიზია წინამძღოლობა, წვრთნა, წინსვლა და განვითარება, წარმატება. და ამ სიტყვებში ყველაფერი ნათქვამია. ვდგევართ იქ, სადაც სისხლის წვიმა, ზეციდან გვფარავს ჩვენ ანგელოსი, ახალ მებრძოლებს ვუზრდით სამშობლოს, ჩვენ სერჟანტები საქართველოსი. დიდი მადლობა რომ ხართ, დიდი მადლობა რომ აძლიერებთ ჩვენს შეიარაღებული ძალების სერჟანტთა კორპუსს. თქვენ იმყოფებით საქართველოს უკანასკნელი მეფის ერეკლე მეორის მიწაზე, რომელიც იყო მაგალითი ვაჟკაცობის, ხნეობის და იცით თვითონ ასაკის მიუხედავად თავისი ცხოვრების უკანასკნელ წვეთამდე ის ემსახურებოდა საქართველოს. დიდი მადლობა, რომ ასეთი თეზითით, ასეთი ფიცით ღებულობთ სერტიფიკატებს თქვენი ვაჟკაცობის და თქვენი თავდადებისა სამშობლოსათვის და ჩემთვისაც დიდი პატივია თქვენთან ერთად წარმოვთქვა, ვემსახურები საქართველოს.